ბავშვის განვითარებისთვის მრავალი შემეცნებით გასართობი სკოლაა, რომლებიც მუდმივად ჩვენი შვილების სწორ აზროვნებასა და გემოვნების ჩამოყალიბებაზე ზრუნავს, მაგრამ მნიშვნელოვანია მათი გამოცდილება და სანდოობა. ცნობილია, რომ ხელოვნება ზემოქმედებას ახდენს ბავშვის არამარტო ესთეტიკური გემოვნების ჩამოყალიბებაზე, არამედ ინტელექტზე, სულიერ ღირებულებებზე. ხელოვნება იყო და რჩება ბავშვის აღზრდის უნივერსალურ საშუალებად. სწორედ ამ მიზნით შეიქმნა დეფანი კიდარტიც და ახლა უკვე საზოგადოებაში სანდოობითაც სარგებლობს. მათი განზრახვა კეთილზე კეთილია, რაც იმაში მდგომარეობს, რომ ბავშვები და მოზარდები ეზიარონ ხელოვნების მრავალფეროვნებას. ჩვენ გვაქვს 19 მიმართულება: ხატვა, ფერწერა, ძერწვა, ვოკალი, ბატიკა, კინომოყვარულთა სტუდია და კიდევ უამრავი სხვა მიმართ, წიგნის სამყარო, ილუსტრაცია წიგნის. შემოგვიერთდა ნატო თოთიბაძის, კომპოზიტორ ნატო თოთიბაძის მუსიკალური სტუდია, რომელიც უკვე არსებულია და ძალიან ძლავრად შეუდექით ერთობლივად. ჩვენ მემორანდუმი გვაქვს დადებული და აი ამ სივრცეში ეს მუსიკალური სტუდიაც ფუნქციონირებს. ჩემი სტუდია არის ესეთი ძირითად ვოკალური სტუდია, მაგრამ გვაქვს კიდევ ძალიან საინტერესო საგნები, როგორიც არის Art Plus-ი დავარქვით ჩვენ ამ საგანს, სადაც ბავშვი იღებს ყველანაირ ინფორმაციას ხელოვნების სფეროში. ეს არ არის მარტო მუსიკა, ეს არის კინო, თეატრი, მოგეთ ყველაფერი, რასაც ხელოვნება გულისხმობს. ეს არის გიტარის კლასი, არის საბავშვო ანსამბლი, სადაც ბავშვები მღერიან მრავალხმიან სიმღერებს, იგეგმება ძალიან ბევრი ფესტივალი და კონკურსი, სადაც მონაწილეობის მიღებას გეგმავთ. არის კიდევ, ჩვენ გეგმავთ კიდევ საბავშვო ბენდის ჩამოყალიბებას, ეს არის ინსტრუმენტული ბენდი, რომელიც არის ძალიან საინტერესო. მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო რაღაცა ისეთი პროექტი გამოკვია ჩვენ ამ სასწავლო წლისთვის. დეფანი კიდარჩი კლასების მრავალფეროვანი არჩევანია: ხატვა, ფერწერა, ძერწვა, მეტყველება, წიგნის ილუსტრაცია და სხვა. ეს ფართო არჩევანი კი თავისუფლად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ და ნაყოფიერად განვავითაროთ ჩვენი შვილების მომავალი. რაც მთავარია, ბავშვების ნამუშევრები და აქტივობა მხოლოდ შიდა გარემოში არჩევა. წელიწადში 4-ჯერ ტარდება გამოფენა, კონცერტები და სხვადასხვა აქტივობებიც, რაც კიდევ უფრო უწყობს ხელს ბავშვის საზოგადოებაში თავის დამკვიდრებაში. ვარ ხატვა, ფერწერის პედაგოგი, ასევე ვასწავლი მაღალ კლასის ბავშვებსაც გრაფიკოსი ვარ, ძირითადად გრაფიკას, ტუშით მუშაობას, ფერში, გუაშებით, აკვარელით. ბავშვები, არაჩვეულებრივ ბავშვები ყავს, იმიტომ რომ ყველა თავისებურად ინდივიდია, ყველას აქვს თავისებური რაღაცა ხედვა, გინდა ფერის, გინდა ფორმის, ხაზის და ახლა ზოგადად აქ ჩვენ ბავშვებს თავიანთ სამყაროს არ უკარგავთ, პირიქით უფრო მეტად ვრცელი, რაც შეიძლება უფრო ბავშვური, უფრო ხალისიანი და ემოციებით სავსე ნამუშევრები გამოდის. ასაკი უნდა ესადაგებოდეს: მინიმუმ 4 წელია, მაქსიმუმ 16 წელი. ასაკობრივი შკალით ხდება ჯგუფების დაკომპლექტება და უკვე თვითონ ბავში პირველი მეცადინეობა ყოველთვის არის ხომ ეს საცდელი და საჯუქარი, და მას შეუძლია პირველ დღეს ყველა მიმართულებას დაესწროს, გაკვეთილებს და შემდეგ თვითონ ირჩევს. ხელოვნების სახლი დაკომპლექტებულია პროფესიონალი პედაგოგებით, რომელთაც ბავშვთან მუშაობის უზარმაზარი გამოცდილება აქვს. ისინი ჯგუფური და ინდივიდუალური მიდგომით თითოეული ბავშვის შემოქმედებით ნიჭს სწორ მიმართულებას აძლევენ. ამასთანავე, დეფანი კიდარჩი ხვდება თბილი მყუდრო გარემო, სადაც ბავშვები კომფორტულად და ბედნიერად გრძნობენ თავს. ძერწავ, ხატავ, მღერი ვარ ხოლმე და ძალიან მომწონს ჩემი მასწავლებლები. იმისთვის დავდივარ აქ მე, რომ ვისწავლო ხატვა, ძერწვა, ძალიან მიყვარს აქ სიარული და მომწონს საქაური გარემო. მე აქ დავდივარ 3 წელია და აქ ძალიან მომწონს, რა თქმა უნდა. და აქ ხატავ გუაშებით, აკვარელით და ასევე ძერწავ. ბავშვების
ბავშვების კმაყოფილებაზე ბევრი რომ არაფერი ვთქვა, თავადაც კარგად მიხვდებით ჩვენი სიუჟეტიდან. მათ ხომ თბილი და მეგობრული დამოკიდებულება აქვთ ერთმანეთთან, რაც კიდევ უფრო აძლევთ იმის საშუალებას, რომ თავისუფლად ისწავლონ ის, რაც მათ გემოვნებას მიესადაგება. საბოლოოდ კი გეტყვით იმას, რომ ეს სივრცე ყოველთვის სავსეა სიახლეებით.